რეალურად არანაირი დათო ირთვა, რომ არ იყო არსად გაწერილი სწორად. ყველა რა თქმა უნდა თანაბარი შესაძლებლობების დღეს ჩანსაღის წესის პოპულარიზაციის ჯანმრთელობას ასევე არის ბავშვა ახლაც დაცულად იქნოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ორ წელს გამოდიული საზოგადოება ერთად ეს გამოსვლაში ის რომ თქვენ ძალიან სწორად გამოგვიგინეთ ეფექტური საგანმანათლებლო გარემოს უზრუნველყოფა საყოფად განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მოსწავლეების უსაფრთხოებასა და ჯანმრთელობაზე ზრუნვას. სწორედ ამიტომ დაიწყო სკოლის ეგრეს ინსტიტუტის განვითარება. მესამე წელია პროგრამა წარმატებულად მიმდინარეობს. სკოლების უდიდესი ნაწილი უკვე იღებს ექიმის სერვისს, თუმცა სკოლის ექიმის პროფესიულ განათლებაზე ზრუნვა ცოტა მოგვიანებით, მაგრამ დაიწყეთ პროფესიული განვითარებისთვის მომზადდა სპეციალური ტრენინგ მოდული. ამჟამად უკვე დაწყებულია ტრენერების ტრენინგი და ამ ტრენინგის შემდეგ ფაქტიურად საქართველოს სკოლების ყველა ექიმი იქნება ჩართული პროგრამაში. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც გაგრძელდება ტრენინგების ციკლი და სკოლის ექიმების კვალიფიკაცია იქნება შესაბამისი თანამედროვე გამოწვევების და მოთხოვნების. დღეს დაავადება და კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრში დაიწყო ტრენერთა ტრენინგი, რასაც მომზადდებიან პროფესიონალი კადრები შემდგომი გადამზადებისათვის, როგორც პროფესიონალების, ასევე სკოლის ექიმების, ახალგაზრდების და მოზარდების ჯანმრთელობის საკითხებზე, მათ შორის ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება, დაავადებების პრევენცია, ჰიგიენა და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც ტარდება სამხრივი ხელშეკრულების ფარგლებში. ეს არის დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრს შორის, გაეროს მოსახლეობის ფონდსა და ლოზანის უნივერსიტეტის უწყვეტი გადამზადების პროგრამას შორის დადებული ხელშეკრულება სწორედ ამ თემაზე და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ განათლების სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით პირველი ასეთი ინიციატივა დაიწყო უკვე საქართველოში, როდესაც ჩვენ ყავს მოწვეული ძალიან ცნობილი პროფესორი ლოზანის უნივერსიტეტიდან, ეს არის პროფესორი მიშო, რომელსაც მრავალი ათეული წლის გამოცდილება აქვს მოზარდების და ახალგაზრდობის ჯანმრთელობის სწავლების კუთხით და მას ეხმარებიან ქართველი ექსპერტები, ქალბატონი ჯენარო ქრისტესაშვილი, ქალბატონი მაკა გეგეჭკორი და ერთობლივად ისინი მოამზადებენ 4 დღის მანძილზე 20 პროფესიონალს, რომელთა შემდგომ უკვე შესაძლებლობა ექნებათ, რომ გადაამზადონ სკოლის ექიმები, ისევე როგორც ჯანდაცვის სხვა პროფესიონალები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ სატრენინგო მოდულის მიხედვით, რომელიც სრულად ეყრდნობა ლოზანის უნივერსიტეტის სასწავლო მასალებს, მომზადდება სასწავლო მოდული უწყვეტი პროფესიული განათლებისთვის და მოხდება მისი აკრედიტაცია ასევე ჩვენ სისტემაში. გამოვა ის სახელმძღვანელოთ, რათა უფრო მდგრადი იყოს ეს გაწეული დახმარება. ასე რომ ჩვენ ველოდებით, რომ ამ ხრივ თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება მომავალ წლებში და მზად ვართ, რომ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ტექნიკური დახმარება მაქსიმალურად გაუწიოთ ამ ორ მნიშვნელოვან სამინისტროს, განათლების და მეცნიერების სამინისტროს და ჯანდაცვის სამინისტროს მოზარდების ჯანმრთელობის გაუმჯობესებისთვის.